Arsadat sarzavol 9 tu yak movdivar zlis movedi da kha sarzavol. Aghan men movedi pirlvat da albat 9 tve menishna. Ukanasknel. Мне фикробра, чем шентан стомробас აქვს ჯადო ან თვალი თუ რაღაცა, ვისაც გჯერათ თუ როგორ. არ მაჯამარა. სულ როდესაც ოთარ ტატიშვილის გადაცემაში სტუმრად მეპატიჟებიან იმ დილით რომ ვიღვიძებ, ყოველთვის თვალი მაქვს დაწითლებული და დასეებული. რაღაცა დამემართა, ოღონდ მართლა. რო არ მოსულიყავი? რო არ მოსულიყავი, ფიქრობ რომ არ მაპატიებდი. ხო და მოვედი ხო და გაპატიებ უბრალოდ გაგჩეჩავ მე ჯამრთელობის ფასად მიჯდება შენი ჯამ შენი გადაცემა მე თუ ჯამრთელობის ფასად მიჯდება ამიტომ ირჩევნია რომ მე ვიყო წამყვანი და შენ მოხვიდე ხოლმე სტუმრად აჰა გასაგებია მე სხვანაირად ვიტყოდი აბა გისმენ შენ გადაცემაში სტუმრობა მე თუ ჩემი ჯამრთელობის ფასად მიჯდება შენ აი მე დედა დედა იცი რა იცი რა არ გელოდი და აი მე არადა რაღაცა ხა იგივეს ვერ გიპასუხებ მაგრამ მე ვფიქრობ რომ შენი ჯამრთელობის ხალხო არა და დებილოს არ ამბობ შუა ქალაქის გადაღების დროს რას ამბობ ხა ცხვირი